საქართველოს ამერიკის საელჩოში ქართული არასამთავრობო ორგანიზაციებისა და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ილარი კლინტონის ვიდეოკონფერენციას სახელწოდებით სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობა გაიმართა ამერიკის სახელმწიფო მდივანმა ვიდეოხიდის საშუალებით რამდენიმე ქვეყნის სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს მოუსმინა. საქართველოს ამერიკის საელჩოში მოწყობილ სტუდიაში კი 30-მდე არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები იყვნენ შეკრებილი. Რაშეკეთხები კონდეთ ქართველებს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან და იმ პროექტზე რომელიც მან დღეს წარადგინა ჩვენი ჟურნალისტი ხატია ქვათაძე ისაუბრებს. ხატია, მოგესალმები და გისმენ. მოგესალმები, მაგა კიდევ ერთხელ დღეს ქართული საზოგადოება მსოფლიო სამოქალაქო საზოგადოების ერთ-ერთი მონაწილე გახლავთ და საქართველოს გარდა კიდევ 19 ქვეყანაში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოებში შეიკრიბნენ ის ადამიანები, რომლებსაც კონკრეტული შეკითხვები ჰქონდათ სახელმწიფო მდივანთან, ჰილარი კლინტონთან. შეკითხვების ნაწილი უნდა ითქვას, რომ უკვე წინასწარ დღეს პირველ ნახევარში იყო გადაგზავნილი სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ მითითებულ ოფიციალურ ვებგვერდზე, თუმცა დღეს საელჩოში შეკრებილ ადამიანებს ჰქონდათ იმედი და სურვილი, რაც მთავარია, რომ კიდევ გარკვეულ პრობლემებს მიიტანნენ სახელმწიფო მდივნამდე. ჰილარი კლინტონი სახელმწიფო დეპარტამენტის ჯონათან ფრანკლინის სახელობის ოთახში იყო და იქ შეკრებილ საზოგადოებას იქიდან მიმართავდა და ასევე სწორედ ამ ადგილიდან ისმენდა ის მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან, მათ შორის თბილისიდან გაგზავნილ შეკითხვებს. თუმცა ვიდრე კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავიდოდნენ, ჰილარი კლინტონმა მისასალმებელი სიტყვა წარმოთქვა, სადაც სამოქალაქო საზოგადოების როლსა და მნიშვნელობაზე ისაუბრა. მიხარია, რომ დღეს აქ შეკრებილი სამოქალაქო საზოგადოება საკმაოდ წარმომადგენლობითია. ბოლო პერიოდში მსოფლიოში არაერთი მოვლენის მომსწრე გავხდით, სადაც სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობამ გადამწყვეტი როლი ითამაშა. მაგალითად, ტუნისისა და ეგვიპტის მოვლენებს გავიხსენებდი. ამ შემთხვევაში სამოქალაქო საზოგადოების როლი და მნიშვნელობა კიდევ უფრო გამოიკვეთა. ჩვენ ამ პროექტზე მუშაობა ჯერ კიდევ ერთი თვის წინ დავიწყეთ და შევთანხმდით, რომ მისი მიზანი მთავრობის უფრო მეტი გამჭვირვალობა იქნებოდა. შეერთებული შტატები მხარს უჭერს დემოკრატიასა და იმ საზოგადოებას, რომელიც საკუთარ მთავრობას ამისთვის ეხმარება. ჩვენ გვესმის, რომ დემოკრატია საკმაოდ რთული პროცესია და თუ გსურს, რომ დემოკრატია იყოს გულწრფელი, ყველამ ერთად უნდა ვიაქტიუროთ. სამოქალაქო საზოგადოება ნებისმიერ ქვეყანაში ნებისმიერ მთავრობას პატიოსნებას უნარჩუნებს და უბიძგებს მას დემოკრატიული ქმედებებისკენ. დღეს ჩვენ სწორედ ამ საზოგადოებასთან დიალოგს ვიწყებთ და ამისთვის ახალ სტრატეგიას გთავაზობთ. პრეზიდენტი ბარაკ ობამა ყოველთვის ამ გზას მიყვებოდა და მათ შორის მეც, თუმცა ახლა უკვე პრინციპზე ვთანხმდებით და ეს პრინციპი საკმაოდ მარტივია. მუშაობთ ერთად ადამიანის უფლებების დასაცავად, რელიგიური თავისუფლების უზრუნველსაყოფად და ყველა იმ პრობლემის დასაძლებად, რომელიც ხალხს მთელ მსოფლიოში აწუხებს. მას ასე ჩვენი მოგზაურობა იწყება შემოგვი ამ მოგზაურობაში სახელმწიფო მდივანი თეთრი სახლის ახალ პროექტს გულისხმობდა. სტრატეგიული დიალოგი სამოქალაქო საზოგადოებასთან, ასე ეწოდება პროექტს, რომელიც ვაშინგტონმა სახელმწიფო მდივნის წყალობით დღეს წარადგინა და ამ პროექტის და ვიდეოხიდის შესახებ სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალურ ვებგვერდზე ინფორმაცია ჯერ კიდევ დღეს პირველ ნახევარში გაჩნდა და იქიდან გამომდინარე, რადგანაც ეს იყო ერთ-ერთი მთავარი თემა ვებგვერდზე, ჩანდა, რომ დეპარტამენტი და ზოგადად ბარაკ ობამას ადმინისტრაცია ამ დიალოგის დასწყებას და ზოგადად პროექტსაც განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს. თუმცა უფრო დეტალურად რას მოიაზრებს თეთრი სახლი საზოგადოებასთან დიალოგში, სამოქალაქო საზოგადოებასთან უფრო მჭიდრო კონტაქტსა და კომუნიკაციაში დღეს საქართველოში შეერთებული შტატების ელჩი ჯონ ბასიც საუბრობდა. დღეს ჩვენ აქ იმისთვის შევიკრიბეთ, რომ დავიწყოთ სამოქალაქო საზოგადოებასთან დიალოგი. ამერიკის შეერთებული შტატები ყოველთვის დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა ამ პროცესს, განსაკუთრებით იმ ქვეყნებთან, რომელთანაც ჩვენ საერთო ინტერესი გვაქვს. თუმცა დღეს უკვე ჩვენ სახელმწიფო მდივნის პოზიციას მოვისმენთ და ვიმედოვნებთ ეს ყველას, მათ შორის საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებას დაეხმარება იყოს უფრო ძლიერი და აქტიური. ახლა ხანს ჩვენ 13 მილიონიანი პროექტი დავიწყოთ სწორედ თქვენი სამოქალაქო საზოგადოების განვითარებისთვის. საქართველოს საზოგადოების ჩართულობა ნამდვილად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ დემოკრატია და მოდერნიზაცია ეფექტურად წარიმართოს და საზოგადოება უკეთ ინფორმირებული იყოს მიმდინარე ეკონომიკური რეფორმების შედეგებზე. დღეს სახელმწიფო მდივანმა წარადგინა სამ პოზიციაზე ის ადამიანები, რომლებიც უკვე კონკრეტულ დეპარტამენტებს გაუძღვებიან. ესენი გახლავთ სახელმწიფო მდივნის მოადგილე რობერტ ჰორმაცი, მართვისა და ანგარიშ ვალდებულებების სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელი, სახელმწიფო მდივნის მოადგილე მაიკლ პოზნერი, რომელიც დემოკრატიისა და ადამიანის უფლებათა სამუშაო ჯგუფს გაუძღვება, ასევე ქალთა და გოგონათა უფლებების დაცვის ჯგუფი შეიქმნება, რომელსაც უხელმძღვანელებს შეერთებული შტატების საგანგებო ელჩი ქალთა უფლებების საკითხებში მელანი
ვერ-ვერი. Რაც შეეხება შეკითხვებს, რომლებიც დღეს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან დაისვა და მათ შორის საქართველოდან, შეკითხვების უმრავლესი ნაწილი უკვე გაგზავნილია, როგორც უკვე გითხარით, სახელმწიფო დეპარტამენტში. ნაწილი შესაძლოა ადგილზევე დაისვას და ძალიან მცირე ამის ალბათობა, თუმცა არის ასევე შანსი იმისა, რომ თბილისიდანაც დაისვას კონკრეტული შეკითხვები. ვიდეოხიდის დასრულების შემდეგ ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, სამოქალაქო საზოგადოების წევრები ამერიკის შეერთებული შტატების ელჩთან ჯონ ბასთან დახურულ შეხვედრას გამართავენ და უკვე შემდეგ გაირკვევა, როგორ აფასებენ ისინი დღევანდელ შეხვედრას და იმ სტრატეგიას, რომელიც ჰილარი კლინტონმა ჩვენ დღეს მათ შორის სამოქალაქო საზოგადოებას წარუდგინა, არა მხოლოდ საქართველოში, მსოფლიოს მასშტაბით. და რაც შეეხება შეკითხვებზე პასუხებს, მას შემდეგ რაც ყველა კითხვა მივა სახელმწიფო მდივნამდე, ყველა მათგანს გაეცნობა და თან სახელმწიფო დეპარტამენტი შეარჩევს, რომელი მათგანი იქნება საპასუხოდ საჭირო, გაირკვევა ჰილარი კლინტონის პოზიცია ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. არსებობს რაღაც დამატებითი ღონისძიებები სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან, რომ ის დახმარება, რომელსაც იღებს საქართველო, იყოს უფრო გამჭვირვალე. ეკონომიკურ განვითარებას შეიძლება თუ არა შეწირებოდეს დემოკრატიული ღირებულებები ან კანონის უზენაესობა და თუ შეიძლება რა დოზით. საქართველოში არის დაფიქსირებული ათეულობით ფაქტი პოლიტიკურ ნიშნით ადამიანების დევნის. მაინტერესებს სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან მოვისმინო მათი აზრი, თუ რა რეაგირება ხდება ასეთ ფაქტებზე. ძალიან მაინტერესებს მისი შეფასება, როგორი იქნება საქართველოს დემოკრატიის ხარისხის და ასევე მისი დამოკიდებულება კონფლიქტებთან დაკავშირებით. როგორ აფასებს ამერიკის სახელმწიფო მდივანი საქართველოში განხორციელებულ სასამართლო რეფორმას და თუ რა რეკომენდაცია ექნება მას იმისთვის, რომ საქართველოში სასამართლო იყოს უფრო მეტად დამოკიდებელი? სახელმწიფო დეპარტამენტს და მის ხელმძღვანელს აინტერესებთ ყველაფერი და ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მიაღწევს, იქნება გაანალიზებული, დაჯგუფებული, შეჯამებული და ალბათ მნიშვნელოვანია რა კი, ჩვენ ყველას გთხოვეს და მონაწილეობთ ამაში. ქართულ სამოქალაქო საზოგადოებას, როგორც უკვე ნახეთ, კონკრეტული შეკითხვები ჰქონდა მომზადებული, თუმცა თითოეული არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი აცხადებდა, რომ მათ ჰქონდათ ძალიან ბევრი შეკითხვა სახელმწიფო მდივანთან, თუმცა იძულებულები გახდნენ ფორმატიდან გამომდინარე, რომ ერთ კონკრეტულ საკითხზე შეჯერებულიყვნენ. თუმცა მოხდება თუ არა მათი თითო შეკითხვა სახელმწიფო მდივნის ყურადღების ცენტრში, ეს ალბათ მოგვიანებით გაირკვევა.